კონკურსი მის ვარსკვლავები ფოტოგენურობა უკვე მე-19-ედ გაიმართა. Კონკურსის ჟიურიმ საქართველოს მასშტაბით 10 გოგონა შეარჩია. Ფინალურ კონკურსზე სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებულმა მონაწილეებმა საზოგადოებას საკუთარი შესაძლებლობები წარმოუდგინეს. Სახალისო კონკურსი ქორეოგრაფიულ ნომრებსაც გულისხმობდა. Კონკურსს იაფრულავა და მისი მუსიკოსი მეუღლე ტარიალ სუარიც ესწრებოდნენ. Თუმცა როგორც კი ტელეკამერებმა სკანდალური წყვილის გადაღება და მათთან ინტერვიუს ჩაწერა მოინდომეს, მათ კონკურსი მოულოდნელად დატოვეს. Გონები სხვაშორის მთელი საქართველოს და მამაკვირეს ყურადღებას ეს მნიშვნელოვანია ჩემთვის. ინტეგრირებულები არიან თითქოს ამ თბილისთან, რომელიც თაკუმბალასავი თითქოს გახდა გართობის ცენტრი. Და რატომაც არა, უნდა იყვნენ ბორჯომიდანაც, ბარნეულიდანაც, სვანეთიდანაც და მე მივესალმები იმას, რაც ხდება ხოლმე აქ. Მე კიდე 3 საათი უხარიათ ამ ადამიანებს, ისაჭიროებს უხარიათ და პოზიტივი რჩება ახალგაზრდა გოგონას ახალგაზრდობაში და მე რომ გაბერდება, გაახსენდება, რომ არ ამაგარი რამე იყო.